თავისუფალმა თაობამ ბათუმის ორგანიზაცია გახსნა. ორგანიზაციის ფილიალის დაფუძნება ხელმძღვანელებმა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში აღნიშნეს. გაწევრიანების მსურველებმა ორგანიზაციას ფარნავაზ მეფის 56 ნომერში უნდა მიაკითხონ. ბათუმის ორგანიზაციაში ამჟამად დავით ლორია, ვახო მითაიშვილი და ჯემალ დუაძე ირიცხებიან. როგორც ამბობენ, მათი მთავარი ამოცანა 21 მარტისათვის ნაციონალური მოძრაობის მიერ დაანონსებულ აქციამდე ბათუმში დაგეგმილი შეკრების ხელშეშლა. ამბობენ, რომ ბოლო დროს აჭარის უმაღლეს საბჭოში განვითარებული მოვლენების ფონზე ნაციონალური მოძრაობის უკან დაბრუნების დიდი ალბათობა, მით უფრო ნოემბრის აქციისგან განსხვავებით, ამჯერად ლოზუნგი არა ოკუპაციას, არამედ გადადგეს ხელისუფლება. აქ აცხადებენ, რომ უმჯობესი იქნება, თუკი აქციის ორგანიზების ნაცვლად ყოფილი სახელისუფლებო პარტია მოსახლეობას დაემშვიდობება. ასე თუ გააგრძელეს, ასე ვთქვათ, იგივე ბატონმა, მურმან დუმბაძემ და სხვა ადამიანებმა არ არის გამორიცხული უახლოეს მომავალში მათი ამ პიროვნების ხელშეწყობით იგივე ვიხილოთ და უშოთ იგივე ვაშალომიძეს მოტრიალება იგივე ბათუმში, ხომ? შესაბამისად, ჩვენ გადავწყვეტ და გვეფუძნებინა ერთგვარი აი ჩვენი ორგანიზაციის ოფისი გაგვეხსნა ბათუმში. ერთად უნდა მივიღოთ ამაში ყველანაირი მონაწილეობა, რომ რაც შეიძლება ლოკალურად წერტილოვანი დარტყმებით მოხდეს ნაციონალური მოძრაობის და სხვა მათთან ასოცირებული ბული პირებისა თუ ორგანიზაციების ერთგვარი დამარცხება. ჩვენ ინფორმაციით 21 მარტს, ანუ 21 მარტამდე ისინი აპირებენ ჩვენს რეგიონში ჩამოსვლას, ანუ წინა საარჩევნო შეხვედრას და ჩამოვლენ ლიდერები, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობის ავადსახსენებელი სააკაშვილის გარდა და ჩვენ ვაპირებთ მათ დავხვდეთ ყველგან, სადაც არ უნდა იყვნენ ისინი ეს შეკრება, სადაც არ უნდა მოხდეს, დავხვდეთ მათ და ყველანაირი მეთოდით ვებრძოლოთ, რა თქმა უნდა, ჩვენ იმას არ გულისხმობთ რამე აგრესიას და რაღაცა და ის. ანუ რაც კანონით არის დართული, ან თუნდაც უკანონობით, ნახავთ ამას, შევაფასებთ და თქვენ თვითონაც ნახავთ. და ჩვენ გვაქვს ეს ინფორმაცია, რომ ხა გვაქვს ჩვენ ინფორმაცია და უბრალოდ ყველაფერს ვერ გეტყვით.